ინტერაქტიული ხელთათმანის იდეა დაიბადა კომარავის სკოლის მოსწავლეს დიმიტრი ცხოვრებაძეს. იდეამ პირველი გამოცდა გაიარა ჰაკათონზე. ახლა იდეა მუშავდება თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტის ბაზაზე, რომელშიც ჩართულია როგორც აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები, ასევე კომარავის სკოლის მოსწავლეები. ინტერაქტიულმა ხელთათმანმა დიდი ინტერესი გამოიწვია საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ბოლო მოწვევა მოგვივიდა დუბაიდან, კერძო თურნეთის პროგრამიდან, აქსელაციის პროგრამიდან, სადაც თვის ბოლოს გამგზავრებით. ამ პროგრამის განმავლობაში მოხდება ამ პროდუქტის განვითარება, დახვეწა, საბოლოოდ სახემდე მიყვანა და კომერციალიზაცია. ამ ხელთათმანის მთავარი დანიშნულება არის, რომ ჩვენი ხელის, რეალური ხელის მოძრაობით ვამოძრაოთ ანალოგიურად ვირტუალური ხელი, მაგალითად ჯეტიას გმირის ხელი, და როდესაც ჯეტიას გმირი ვთქვათ ჩაჯდება მანქანაში და მოკიდებს საჭეს ხელს, რომ ეს შევიგნოთ ჩვენ რეალურ ხელზე. ანუ ჩვენი თავი შევიგნოთ იმ სამყაროს ნაწილად. შეიძლება ითქვას, რომ ინტერაქტიული ხელთათმანის იდეა უნიკალურია, მაგრამ ჩვენ ამაზე გაჩერებას არ ვაპირებთ, გსურს რომ განვავითაროთ ეს გამოგონება და გავაკეთოთ ერთგვარი კოსტუმი, რომლის საშუალებითაც ადამიანები შეძლებენ ვირტუალურ სამყაროში შესვლას და ვირტუალურ სამყაროსთან დაკავშირებას მაუსის, კლავიატურის და ტაჩსკრინის გარეშე. საშუალება ექნებათ ადამიანებს სოციალურ ქსელში დაუკავშირდნენ ერთმანეთს არამხოლოდ კამერით და არამხოლოდ გაიგონ ერთმანეთის ხმა, არამედ მათ შეეძლებათ შეეხონ ერთმანეთს და იგრძნონ.